მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბების სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. გერმანიის საგარეო უწყება საგარეო საქმეთა მინისტრის ანალინა ბერბიკის განცხადებას ავრცელებს, რომელიც საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს უკუსლას შეეხება. გერმანია საქართველოსთვის 200 მილიონ ევროზე მეტი ღირებულების პროექტს აჩერებს. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას სურს, რომ მათმა ქვეყანამ გააგრძელოს ევროპული გზა. ისინი ევროპას გულით ატარებენ და პროევროპული პროტესტი მათი ხმა. თუმცა მმართველი პარტია, ქართული ოცნების პასუხისმგებელი პირები პასუხობენ დაშინებით, ძალადობითა და წყლის ჭავლით. ნათქვამია გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებაში. საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭება რეფორმების მკაფიო დაპირებებს უკავშირდებოდა, მაგრამ პროგრესის ნაცვლად ჩვენ ვხედავთ საგანგაშო უკუსლას. არჩევნები, რომელსაც მკაცრად აკრიტიკებენ საერთაშორისო დამკვირვებლები, არაპროპორციული ძალადობა დემონსტრანტების მიმართ, ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონი ან LGBT თემისთვის უფლებების შეზღუდვა. ქართული ოცნება ამით კარგავს ისტორიულ შესაძლებლობას, რომელსაც ევროკავშირი სთავაზობს ქვეყანას. ბოლო კვირეებსა და თვეებში ქართულმა ოცნებამ ქვეყანა სულ უფრო დააშორა ევროკავშირს, რითაც სერიოზული საფრთხე შეუქმნა გერმანიასთან საქართველოს პარტნიორობას, რომელიც 10 წლეულებს ითვლის. კონსულტაციები ოპოზიციასა და პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს შორის გრძელდება. როგორი იქნება ოპოზიციისა და პრეზიდენტ ზურაბიშვილის სამოქმედო სტრატეგია, ზუსტი დეტალები ამ დრომდე ცნობილი არ არის. საკითხზე კონსულტაციები დღესაც გრძელდება. გუშინ შეხვედრიდან გამოსულმა ოპოზიციონერმა ლიდერებმა განაცხადეს, რომ პრეზიდენტთან ნაყოფიერი შეხვედრა ჰქონდათ იმსჯელის სამოქმედო გეგმასა და ხელახალი არჩევნების დანიშვნის გზებზე. ასევე განხილვის თემა იყო 29 დეკემბრის შემდეგ სალომე ზურაბიშვილის სამოქმედო გეგმა ოპოზიციის ნაწილის განცხადებით, ისინი მზად არიან 29 დეკემბრის შემდეგ დარჩენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და სალომე ზურაბიშვილს ფიზიკურად გვერდით დაუდგნენ. გუშინდელ შეხვედრაზე არ იმყოფებოდა პარტია გახარია საქართველოსთვის. პარტიაში ამას ტექნიკური მიზეზით ხსნიან და აცხადებენ, რომ მომავალ კონსულტაციებში მონაწილეობის გაგრძელებას არის, რომ ყველა აქტორი პოლიტიკური, ოპოზიციური, მათ შორის ხალხთან სალომე ზურაბიშვილი თან ერთად ვიყოთ ასე ვთქვათ კონსოლიდირებულები, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ საბჭოს შექმნა, სადაც იქნება ყველა ასე ვთქვათ პოლიტიკური ძალა წარმოდგენილი, მათ შორის რა თქმა უნდა ლეგიტიმაცია ამ ხელისუფლებას, ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას არ გააჩნია არც ქვეყნის ფარგლებს გარეთ, არც ქვეყნის შიგნით, ამიტომაც ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუცია არის დარჩენილი ხალბატონ ზურაბიშვილის სახით, მის გარშემო შემოკრებილი იმ ოპოზიციის სახით, რომელსაც რეალურად მიანიჭა მანდატი მართვის ქართულმა ხალხმა არჩევნებზე, ამიტომაც რა თქმა უნდა რეალური პოლიტიკური სიმძიმის ცენტრი, რომელიც ილაპარაკებს ქართულ ხალხთან, ილაპარაკებს საერთაშორისო პარტნიორებთან, უნდა შეიქმნას. ჩვენ ყველანაირ სცენარს განვიხილავთ, თუ როგორ შეიძლება წარიმართოს ახალი არჩევნები და ქართულ ოცნებას ჯერ კიდევ შერჩენია იმის საშუალება, რომ წამოვიდეს ამ დიალოგზე, დიალოგს თავადაც ითხოვდნენ. ჩვენ დიალოგის მთავარი მიზანი არის, რომ დაინიშნოს ახალი არჩევნები, ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმა, რომელსაც შევთავაზებთ ქართულ ოცნებას, ქართულ ოცნებას არა ივანიშვილს რეალურად, თუ უნდა რომ მან თავისი ფინანსები გადაერჩინოს, ვინაიდან დაანონსებული არის ამერიკისგან სანქციები კერძოდ ივანიშვილზე უკვე. უბრალოდ შემთხვევაში მონაწილეობთ, ახლა რაღაც ტექნიკური მიზეზების გამო შეიძლება რაღაც გარკვეულ შეხვედრებში ჩვენ წარმომადგენლები ვერ ღებულობდა მონაწილეობას და დიდი ალბათობით გუშინაც ასეთი შემთხვევაა. თუ პოლიტიკური პარტიებს სულ რაღაც ინტერესები აქვთ ხაროთსა რას აპირებენ ამ საბჭოს ფორმატში, მაშინ ვფიქრობთ, რომ როგორც მინიმუმ საჭიროებას ვერ ვხედავთ ამის, მაგრამ თვითონ ქალბატონ პრეზიდენტს ექნება კონკრეტული შეთავაზება და ხედვა, მაშინ დიდი ალბათობით ხარსაც დაუჭერთ. რაც არის გათვალისწინებული კონსტიტუციით და კანონით და ბუნებრივია თუ ეს იქნება ერთგვარი გამოსავალი სიტუაციიდან, ჩვენ ხარს ამას დაუჭერთ. მაგრამ ეს კონკრეტული შეთავაზება, რაც გულისხმობს პარლამენტის დათხოვნას, ხა ბუნებრივია, როდესაც ამის უფლება პრეზიდენტს კონსტიტუციით არ აქვს ამ კონკრეტულ პოლიტიკურ სიტუაციაში, ბუნებრივია ჩვენ ამის მომხრე არ და ვერ ვიქნებით. სალომე ზურაბიშვილი და რადიკალური ოპოზიცია საუბრობს, საქართველოს ქარავანი კი მიდის წინ, ასე რომ არ ვიცი რა გითხრათ ახლა საკუთარი თავის გართობისთვის თუ უნდათ რომ დრო დააკავონ, ეს მათი ნება არის, მაგრამ ამას რაიმე რელევანტურობა ქართული საზოგადოებისთვის არ აქვს. ეს არის ნაწილი უბრალოდ ექსტრემიზმის შემოტანისა ქართულ საზოგადოებაში, რასაც ჩვენ ჭარბად ვხედავთ. არის მართული პროცესი გარედან, ამასაც ჭარბად ვხედავთ. ჩვენ ნახეთ საქართველოსში პარლამენტის წინ მდგომი უცხოელი პოლიტიკოსები,
რომლებიც პირდაპირ მოუწოდებდნენ სალომე ზურაბიშვილს და რადიკალურ ოპოზიციას, რომ მაიდანის სცენარზე გადართულიყო და ნახეთ შემდეგ როგორ გადაეწყნენ მაიდანის სცენარზე. ყოველ ჯერზე მარცხდებოდნენ ქართულ საზოგადოებასთან ჩვენი შიდა თუ გარე არაკეთილმოსურნეები და ამ ჯერზეც ისინი მარცხდებიან ზუსტად ქართულ საზოგადოებასთან. პრეზიდენტის ინაუგურაციის ცერემონია 29 დეკემბერს პარლამენტის სხდომათა დარბაზში 11 საათზე დაიწყება და დაახლოებით 40 წუთს გაგრძელდება. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა. შალვა პაპუაშვილის თქმით, ღონისძიებას პრეზიდენტის საარჩევნო კოლეგიის წევრები დაესწრებიან, რაც შეეხება ცერემონიის გაშუქებას, გაიცემა სპეციალური აკრედიტაციები ჟურნალისტებისთვის. მოწყობილი იქნება მედია სივრცე ბ-კორპუსის რუსთაველის დარბაზში. თავად ინაუგურაციის პროცესის გადაღებას და მედია საშუალებისთვის სიგნალის პირდაპირ ეთერისთვის მიწოდებას კი თავად პარლამენტი უზრუნველყოფს. ასევე პაპუაშვილის განცხადებით პრეზიდენტის ინაუგურაციისთვის სპეციალურად დაიბეჭდება საინაუგურაციო კონსტიტუცია, რომელიც პარლამენტის მუზეუმში შეინახება. ოპოზიცია 29 დეკემბერს დანიშნულ ინაუგურაციას სპექტაკლს უწოდებენ და ქვეყნის მეექვსე პრეზიდენტს არალეგიტიმურად მიიჩნევენ. და უსახური, ასე ვთქვათ, ცერემონია, რასაც ადგილი ჰქონდა თვითაღიარებული პარლამენტის შეკრების პირველ დღეს და რაც შეეხება პრეზიდენტის რეზიდენციას, ნუ ბუნებრივია დიდი ალბათობით იქნება ხალხის შეკრება და ჩვენ ყოველთვის ვიქნებით იქ, სადაც არის ქართველი ხალხი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის 29 დეკემბრის დღეც უნდა ჩატარდეს მშვიდობიანად და ჩვენ ლოკაცია ეს იქნება რუსთაველის გამზრდით ორბელიანების სასახლე, ამას ამ შემთხვევაში არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. პრეზიდენტის ინაუგურაციას ვერ დაერქვა ინაუგურაცია, ვინაიდან არალეგიტიმური პარლამენტის მიერ არის არჩეული, ამ პარლამენტს არ გამოუცხადა ნდობა არც ხალხმა ქუჩაში, ვინც აპროტესტებს, არც ჩვენ პროდასალმო პარტიებმა და არც დასავლეთმა. შესაბამისად, ეს ინაუგურაცია არის არალეგიტიმური და მას არ აქვს არანაირი ფასი. მიხეილ ყავლაშვილის კანდიდატურა გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა არალეგიტიმური პოლიტიკური პროცესის შედეგად არის ის არჩეული, ანუ არ გახლავთ ლეგიტიმური, არის კიდევ ერთხელ დაცინვა, აბუჩადაგდება და შეურაცხყოფა ქართული სახელმწიფოებრიობის მისია, ასე ვთქვათ, ანუ სტანდარტის, პოლიტიკური სტანდარტის, კულტურული სტანდარტის გამო. აღარ დარჩა ლეგიტიმური ინსტიტუცია გარდა პრეზიდენტისა, ყავლაშვილის არჩევა არის არალეგიტიმური და რა თქმა უნდა პიკზეა სიტუაცია საპროტესტო გამოსვლების და საერთაშორისო ზეწოლის კუთხითაც. 29-შიც რა თქმა უნდა ეს პიკური სიტუაცია უფრო აიწევა და ზოგადად რა თქმა უნდა ეს პიკი ნიშნავს იმას, რომ მალე უნდა მოხდეს ამ სისტემის დემონტაჟი. მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ეს არის პირველი და ისტორიული მომენტი ჩვენთვის, ვინაიდან ხდება საარჩევნო კოლეგიის მიერ არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაცია და როგორც ეს არის საერთო ტრადიცია საპარლამენტო რესპუბლიკების, ინაუგურაციის პროცესი იმართება პარლამენტის შენობაში. ჩვენ ამ ღონისძიებისთვის სპეციალურად დავბეჭდეთ საინაუგურაციო კონსტიტუცია, რომელიც პირველად იქნება ამ ღონისძიებაზე გამოყენებული პრეზიდენტის მიერ ფიცის დადებისთვის და შემდეგ ეს კონსტიტუცია შეინახება საქართველოს პარლამენტის მუზეუმში და ყოველ ჯერზე პრეზიდენტის ინაუგურაციისას იქნება გამოყენებული ზუსტად ეს ეგზემპლარი, ასე რომ ესეც თავისთავად დარჩება ისტორიული ეგზემპლარი. ჩოხატაურში საახალწლო ღონისძიება გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა ადგილობრივ შემსრულებლებთან ერთად თბილისიდან მოწვეულმა ანსამბლებმა მიიღეს. საახალწლო ღონისძიება საღამოს 8 საათისთვის ნაძვისღის ანთებითა და ფოიერვერკით დასრულდა. ჩოხატაურში საახალწლო ღონისძიებისთვის მოეწყო საშობაო ბაზრობა, გამოფენა გაყიდვა, საბავშვო გასართობის სივრცეები, ტერიტორიაზე განთავსდა ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. გაიმართა როგორც ადგილობრივი, ასევე დედაქალაქიდან მოწვეული შემსრულებლების კონცერტი. საახალწლო პროგრამა 15 საათზე დაიწყო და მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. საზეიმო თაინთო ქალაქის მთავარი ნაძვისყე. ხშირად მონაწილეობს ქართლის დაორგანიზებულ ხიდვაგამრიცხებში, რომელიც აუცილებელია ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გაცნობისთვის და რეალიზაციისთვის. შობა ხალხისთვის პროცესს, რომელიც საქართველოს შუბლობიან ქვეყანაში გვეწყობს შეხტავებას და ცეცხლს. დღეს ჩოხატაურში იმართება წინა საახალწლო კონცერტები, იმართება სხვადასხვა აქტივობები, ბავშვები ერთობიან, ჩვენც ვერთობით, ძალიან ბედნიერები ვართ. ყველას მოგილოცავთ დამდეგო 2025 წელს გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და რავი, ყველაფერს საუკეთესოს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში იმართება საახალწლო ღონისძიება, ხელოვნების სასახლის წინ მოწყობილია საშობაო ბაზრობა და ასევე ბავშვთა გასართობის სივრცეები. დღევანდელი დღე დასრულდება
მოწვეული მომღერლებითა და ადგილობრივი შემსრულებლების კონცერტით. გუშინდელი საკრებულოს ხდომის შემდეგ ოზურგეთში დეპუტატები კიდევ ერთხელ ამჯერად ხვალ რიგგარეშეს ხდომაზე შეიკრიბებიან. როგორც საკრებულოს ანონსშია ნათქვამის ხდომა 27 დეკემბერს დღის 11 საათზე ჩატარდება. დღის წესრიგით გათვალისწინებულია ერთი საკითხი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2024 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2023 წლის 27 დეკემბრის ნომერ მე-20 დადგენილებაში ცვლილების შეტანის თაობაზე. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დადგენილების მიღების შესახებ. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა პრეზიდენტად არჩეულ დონალდ ტრამპზე პირველი კომენტარის გასაკეთებლად სამხედრო გამოფენა გამოიყენა და თქვა, რომ წარსულმა მოლაპარაკებებმა, როგორც თვითონ უწოდებს, ფხენიანის მიმართ ვაშინგტონის უცვლელი მტრული დამოკიდებულება დაადასტურა. კიმმა ჩრდილოეთ კორეის ბირთვული შესაძლებლობების შეუზღუდავად გაფართოების პირობა დადო და ამბობს, რომ ის ამას გარე საფრთხეებთან გამკლავების ერთადერთ გზად მიიჩნევს. სახელმწიფო დეპარტამენტში აზიის მიმართულებით მომუშავე ყოფილი ოფიციალური პირი ევანს რევერე ამბობს, რომ კიმი დღეს მკვეთრად განსხვავებული მეტოქია დონალდ ტრამპისთვის იმასთან შედარებით, როგორიც ბოლო 2019 წლის შეხვედრისას იყო. კიმს ჯერა რომ უფრო ძლიერ პოზიციაზე და მჯერა რომ ამ ძლიერი პოზიციის ნაწილი მისი რუსებთან ახლა აღმოჩენილი ურთიერთობაა. ამერიკელი სამხედრო ოფიციალური პირები ამბობენ, რომ ამჟამად 10,000-ზე მეტი ჩრდილოკორეელი ჯარისკაცი რუსეთს უკრაინის წინააღმდეგ ომში ეხმარება. რუსეთის თავდაცვის მინისტრი ანდრეი ბელოუსოვი გასულ თვეში ფხენიანში იმყოფებოდა და ამბობს, რომ სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებაზე მუშაობდა. ბელოუსოვის თქმით, ეს კორეის ნახევარკუნძულზე ომის რისკს ამცირებს. ნატოს გენერალური მდივანი მარკ რუტე ამბობს, რომ ეს ალიანსი ტრამპის მომავალი ადმინისტრაციისთვის გამოწვევა იქნება. ბირთვული და სარაკეტო ტექნოლოგია ჩრდილოეთ კორეაში შეედინება და შესაბამისად ახლა არის რისკი, რომ ჩრდილოეთ კორეა მას გამოიყენებს არა მხოლოდ იმისთვის, რომ საფრთხე აქ შეგვიქმნას, არამედ შეერთებული შტატების ტერიტორიაზეც. რუსეთი და კორეა ერთად უფრო დიდი არასტაბილურობის საფრთხეს ქმნიან, ამბობს ამერიკის ეროვნული დაზვერვის ყოფილი ოფიცერი სიდნი სილერი, რომელიც ჩრდილოეთ კორეის მიმართულებაზე მუშაობდა. ეს ყალიბდება სამხედრო ალიანსად, რომელიც ახლო და შორ პერსპექტივაში საფრთხეა. აშკარაა, რომ საშიში რისკია ასევე უკრაინაში ომის გაგრძელება, კორეის ნახევარკუნძულის დესტაბილიზაცია, უბრალოდ საერთაშორისო საზოგადოების დესტაბილიზაცია. იმ დროს, როდესაც ჩრდილოეთ კორეა ღებულობს რუსულ ანტისაჰაერო დაცვის სისტემებს, საბრძოლო მასალების გაუმჯობესებულ წარმოებას, ფულსა და სურსათით და საწვავით დახმარებას, სილერი ამბობს, რომ კიმს ახლა ვაშინგტონი უფრო ნაკლებად სჭირდება, ვიდრე ტრამპის პირველი საპრეზიდენტო ვადის დროს. იმ ყველაფრის არსებობით, რის მიღებაც კიმს თავისი ახალი საუკეთესო მეგობრის ვლადიმირ პუტინისგან შეუძლია. რატომ უნდა დასჭირდეს დონალდ ტრამპთან ურთიერთობის შენარჩუნება? თავისი პირველი საპრეზიდენტო ვადისას დონალდ ტრამპი სამხრეთ კორეულ ლიდერებთან ერთად მუშაობდა, რათა ჩრდილოეთ კორეის ბირთვული იარაღის პროგრამა შეეკვეცა. მეორე ვადის დროს კი ტრამპს საქმე ექნება ჩრდილოეთ კორეასთან, რომელმაც ბირთვული განიარაღების კარი მტკიცედ ჩაკეტა, ამბობს რევერე. რის მიღწევაც ჩრდილოეთ კორეას მთელი ამ დროის განმავლობაში სურდა. ეს იყო მისი მიღება, ან სულ მცირე შეერთებული შტატების მხრიდან იმის აღიარება, რომ ახლა ჩრდილოეთ კორეა ლეგიტიმური, მიღებული სახელმწიფოა და ახლა ორი ქვეყანა უნდა დასხდეს და ისაუბროს ერთად როგორ იარსებოდა. შეერთებულ შტატებში არჩევნებამდე სულ რამდენიმე დღით ადრე ჩრდილოეთ კორეამ ახალი საკონტინენტთაშორისო ბალისტიკური რაკეტა გამოსცადა, რომელსაც შეერთებული შტატების ტერიტორიის უმეტეს ნაწილამდე მიღწევა შეუძლია. ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.